დაიბადე ახალციხეში, სომხურ ოჯახში. დედით და მამითაც სომეხი გახლავა სკოლის დამთავრების მომენტისათვის. ჩემი ქართული შემოიფარგლებოდა ძალიან პატარა ლექსიკონით, მეტი არა. მაგრამ მაინც კერძოდ, ანუ ქართული ენა შევისწავლე რეპეტიტორთან, ჩავაბარე ქართულ უნივერსიტეტში, დაამთავრა ახალციხის მესხეთის ფილიალი, ფაკულტეტი უცხო ენა, კერძოდ თურქულ-ქართული ლიტერატურა, ენა და ლიტერატურა. მე 4 კურსის სტუდენტი ვიყავი, რომ დავიწყე მუშაობა. შევედი არაქართულ სკოლაში ქართულ ენის მასწავლებლად. ამას ოდეს ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ მე ქართულს ოდესღაც შევისწავლიდი თან იმ დონეზე, რომ მე თქვა სხვებსაც ვასწავლო. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის უკვე იყო დიდი წარმატება. მაგრამ არ მინდოდა ამით შემოფარგლებულიყავი და დარჩენილიყავი სკოლაში. შესაბამისად ვეძებდი ყველანაირ ინფორმაციას, თუ სად რა ხდებოდა, როგორ შეიძლებოდა, რამენაირად წინ წავსულიყავი. ჩემ თავს ვთვლი ქართულ სახელმწიფოში, ცალკე საზოგადოებაში, ცალკე ინტეგრირებულ ადამიანად, მაგრამ აი ამისთვის მართლა ძალიან დიდი გზა, ფაქტიურად 20 წელი დამჭირდა იმისათვის, რომ მე დღემდე მოვსულიყავი. ვერ იტყვი, რომ არ შეუძლიათ აქ ადგილობრივ, ანუ აქ დაბადებულ სომხებს არ შეუძლიათ ან სწავლა, ან მუშაობა და ასე შემდეგ. უბრალოდ გააჩნია ვის რა ინტერესი აქვს და რისკის ფაქტორიც თან გახლავს ყველგან აბსოლუტურად. და თუ გიჭირს, ან გიჭირს რა მომენტში, ანუ თუ შენ ძალებში არ ახარ დაწუნებული, ანუ თვით დაჯერებული არ ახარ და ვერ რისკავ რაღაც ნაბიჯების გადადგმას, მაინც ფიქრობ იქ წონი როგორ ჯობია, როგორ მოიქცე, ამასობაში შეიძლება ისე მოხდეს, რამდენი ფიქრო იმ ნაბიჯზე, რომ გადაიფიქრო ამასობაში და ხანდახან ბევრი არ უნდა იფიქრო, არამედ უნდა გარისკო და შეხვიდე რომელიღაც კონკრეტულ სამსახურში, ან თუნდაც სასწავლო პროგრამები ძალიან ბევრი, აი მე ტრენინგები და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. სოფლებში რა თქმა უნდა უფრო რთულია, იმიტომ რომ კომპაქტურად არიან დასახლებულები ფაქტიურად. აი მე წრუთში ვიცხოვრე 8 წელი, წირაში ვიმუშავე 6 წელი. და ორივე სოფელზე იგივენაირი, ანუ სურათია და იგივენაირად შემიძლია ვისაუბრო. ფაქტიურად, როცა კარის მეზობელი, ნათესავი, მეუღლე, დაძმა და ასე შემდეგ, ყველა ეთნიკურად სომეხია, ხო, ურთიერთობ შენთვის მშობლიურ ენაზე. არანაირი კავშირი არ აქვს, შეიძლება ქალაქში ჩამოხვიდე, უბრალოდ რაღაც ნივთები, პროდუქტები გჭირდება, შეხვიდე, ივაჭრო, წახვიდე უკან. აი ეს არ არის საკმარისი, საერთოდ არ არის საკმარისი. იმათვის უფრო რთულია, რა თქმა უნდა. დავიღოთ ეს სილამაზის სალონი, ხო? სილამაზის სალონი, აი რატომღაც არ ვიცი საიდან მომივიდა ეს იდეა, მაგრამ მინდოდა რომ ქონოდა. 4 წლის წინ ამ დავიწყეთ ამის აშენება. მე 3 წელია ფაქტიურად არსებობს ეს სალონი, სხვადასხვა ანუ სპეციალისტები და სტილისტები მუშაობდნენ აქ, მაგრამ ამ წუთში ჩვენი სტილისტები, იგივე ვიზაჟისტი და ვთქვათ მე მანიკურე, ხო, მე მგონი ესე ქვია ქართულად, ფაქტიურად უკვე წელწადზე მეტია ეს სტაფია უკვე შეკრებილი ჩვენთან. ეროვნებით ყველა სომეხია და რა თქმა უნდა, მე მგონი ყველასთვის ცნობილია, რომ ძალიან კარგი ეს კარგი მუშაობა შეუძლიათ ზოგადად სომხებს და ნუ ეს ფაქტია იმის ერთ-ერთი დამამტკიცებელი, რომ ყველა თავის საქმეს კარგად აკეთებს, ყველა თავის საქმის სპეციალისტია და მეც მიხარია, რომ აი ასეთი, ვთქვათ, კარგი თანამშრომლები მყავს, იმიტომ რომ მე რო აქ მოვდივარ, მე აქ ვისვენებ. რას შევცვლიდი? მე მგონი არაფერს, რადგან უფალმა აი ეს გზა გამატარა, ეს იმას ნიშნავს, რომ მე ეს გზა უნდა გამევლო. მე ანუ უკმაყოფილო არა ვარ. თავარია ეს არ იყოს დასასრული.